ჩქარებს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლო, რასაც ჩვენებს ერთ დღეში დარეგისტრირებული საქმე, რომელიც არჩევნების შედეგის არაკონსტიტუციურად ცნობას ეხება. საჩივარი პრეზიდენტმა გუშინ შეიტანა სასამართლოში, დღეს ვებგვერდზე გამოქვეყნდა ცნობა, რომ საქმე უკვე დარეგისტრირდა. უკვე ცნობილია, ვინ იქნება მომხსენებელი მოსამართლე. ეს ვასილ როინიშვილია, მოსამართლე, რომელიც წინა ხელისუფლების დროს იყო პროკურორი. დამყარებს თუ არა ახლა საკონსტიტუციო რეკორდს ეს კითხვა, რადგან უცნებას პარლამენტის ხდომის მოწვევა 25 ნოემბერს სურს, თუ კი საქმე იქნება სასამართლოში, წარმოებაში, მაშინ სამართლებრივად მართველი პარტია ვერ ცნობს დეპუტატების და მე-11 მოწვევის პარლამენტის უფლებამოსილებას. კეთი ნადიბაიძე მუშაობს დღეს ამ თემაზე, ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. პრეზიდენტის სარჩელი დარეგისტრირებულია, თუმცა ეს არნიშნავს წარმოებაში მიღებას. ეს გადაწყვეტილება მისაღები აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს, მიიღებს თუ არა ამ საქმეს წარმოებაში. როდის შევიტყობთ ამის შესახებ, ჯერჯერობით არ ვიცით, თუმცა ახლა ეს არის ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელსაც მოსარჩელე პრეზიდენტი ელოდება სასამართლოს მხრიდან. როგორც მოსალოდნელი იყო, პლენუმს დაეწერა პრეზიდენტის საქმე და მომხსენებელი მოსამართლე იქნება ვასილ როინიშვილი. მოლოდინი არის ოპოზიციურ წრეში, ასევე სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც ხათაშორის გეგმავენ, რომ მეგობრის მოსაზრებით მიმართონ ამ საქმეს ამ მიმართებაში საკონსტიტუციო სასამართლოს. მოლოდინი არის, რომ ახლა ეს სასამართლო იჩქარებს და შეეცდება ამ საქმესთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია, ანუ გადაწყვეტილება დააფიქსიროს 25 ნოემბრამდე. ეს არის ის თარიღი, როდესაც სახელისუფლებო პარტია გეგმავს საკანონმდებლო ორგანოში მე-11 მოწვევის პარლამენტის შეკრებას და მისი უფლებამოსილების ცნობას. თუ კი სასამართლოს გადაწყვეტილება არ იქნება ცნობილი 25 ნოემბრამდე, მაშინ უფლებამოსილების ცნობა ვერ შეძლებს, ან თუ მაინც დააპირებს სახელისუფლებო პარტია, როგორც იურისტები, კონსტიტუციონალისტები განმარტავენ, ეს იქნება კანონდარღვევა, რადგან პარლამენტის რეგლამენტი 96-ე მუხლი პირდაპირ ადგენს, რომ ასე თუ კი საკონსტიტუციო ან რომელიმე სხვა სასამართლოში გასაჩივრებული არის რომელიმე დეპუტატის მანდატთან დაკავშირებული საკითხი, ამ შემთხვევაში უფლებამოსილების ცნობა ვერ მოხდება. აბარი მიზეზი რატომაც არის ვასილ როინიშვილი მან? იმიტომ რომ ის ყოველთვის იყო სისტემის თავდახრილი შემსრულებელი დავალებების. უწერდა გადაწყვეტილებებს ჩინჩალაძეს, მურუსიძეს და სხვა მოსამართლეებს. ეს ბოლო 20 წელი ასე ხდებოდა და ეხლა უზენაესიდან გადმოიყვანეს საკონსტიტუციო სასამართლოში. რეალურად არავითარი მოლოდინი ჩვენ აქ თავისუფლებისა ვერ გვექნება, არ გვექნება. საკითხავი არის, უხეშად დაარღვევენ კონსტიტუციას თუ რბილად დაარღვევენ? თორემ ხელისუფლება არის მიტაცებული. ყველა, თითქმის ყველა სახელმწიფო დაწესებულება არის მიტაცებული. რეგლამენტს აქ ცხადი ჩანაწერი აქვს შეჩერებასთან დაკავშირებით და ხო მაშინ პირდაპირ უნდა დაარღვიონ და უნდა მოიყვანონ რაღაც პოლიტიკური გამართლებები. რაც ნაკლებად აწყობთ მით უფრო, როდესაც შეუძლიათ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ხელით გააკეთონ ეს ბნელი საქმე, ხო, მიტაცებული ინსტიტუტია და რასაც დაავალებენ, მას გააკეთებს, ხო. და შეუძლიათ, რომ თვითონ არ გაისვანონ ხელი და ისევ დამონებული მოსამართლეები გასვანონ. როგორც მოესმენთ, ახლა მოლოდინი არის ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იჩქარებს, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით დროულად მიიღოს გადაწყვეტილება. ჯერჯერობით წარმოებაში მიიღებს თუ არა ამ საქმეს, ესეც არ ვიცით, არ არის გამორიცხული, რომ განხილვები, არსებითი განხილვები საერთოდაც არ შედგეს ამ საქმესთან დაკავშირებით და არ მოხდეს მისი წარმოებაში მიღება. მოსარჩელე პრეზიდენტი ელოდება ახლა სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. მანამდე კი სახელისუფლებო პარტია არ ცვლის დღის წესრიგს და ძალაში ტოვებს სხდომას მე-11 მოწვევის პარლამენტის პირველ შეკრებას 25 ნოემბერს.